Parlicheni Jesu Christe za nebs. Adamiani romelis daim dableps tavsa tvisa. Igi amagdeba. Da adamiani romelis aimagdeps tavis tavsa. Igi damdabuldeba. Varslats ადამიანი რომელიც გრძნობს თავის სოდვებს იგი არადროს არ აიმაღლებს თავის თავსა ამიტომ ამბობს ეფრემ ასური ეუფალო მომანიჭე მე განცდა თვისა სოდვათა და არ განკითხვა ძმისა ჩემისა ეს არის ღვთის კანონი და ეს უნდა გვახსოვდეს